ეს არის დღის არხი რადიო იმედზე მინი ხოგაშვილთან ერთად. როცა ყოველი ძამი გადამწყვეტი არა, უნდა გავაკეთო და რას ვაკეთებ, სანამ სასტრაფო დახმარების ჯგუფი მოვა დღის არხი შეკითხვებს. საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების პირველი დახმარების პროექტის კოორდინატორი თეიკო ჩიკვილაძე პასუხობს. დღემშვიდობისა, მოგესალმებით თეიკო. მოგესალმებით, დიდი მადლობა. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოდი დავიწყოთ საუბარი, რადგან დროში ვარ შეზღუდული მნიშვნელოვან საკითხებზე. სტატისტიკურად ყველაზე ხშირად როდის დგება პირველი დახმარების აღმოჩენის საჭიროება და როდის ვაკეთებთ და რას ვაკეთებთ? როგორ უნდა მოვიქცეთ იმისთვის, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი ძვირფასი ან თუნდაც აბსოლუტურად უცხო ადამიანი ვიხსნათ ამ შემთხვევაში განსაცდელისგან? მე მესმის, რომ განსაკუთრებით რადიო რთული, ამაზე საუბარი რთულია უჩვენო ვიზუალის გარეშე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თქვენ შეძლებთ ძალიან მარტივად გასაგებად გვირჩიოთ. როგორ მოვიქცეთ ასეთ დროს? კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ეხა ძნელია თქვა, ესე რა შემთხვევებთან შეიძლება გქონდეს, იმიტომ რომ შეიძლება იყოს აბსოლუტურად ყველაფერი, რომელიც თუნდაც სახლის ან ქუჩის პირობებში განვითარდეს. ყველაზე ხშირი არის ხოლმე ხო იგივე სხვადასხვა ქრონიკების გამწვავება, გულის შეტევა და ასე შემდეგ. ან სახლის პირობებში ყველაზე ხშირად რაც ხდება ხოლმე, ეს არის იგივე დამწყობა, წრილობა, შეიძლება იყოს დაცემა და ტრავმის მიღება. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია პირველ წამებში რას მოიმოქმედებს ნებისმიერი ადამიანი. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია ვიცოდეთ თუნდაც ელემენტარული პირველი დახმარება. და მოწყდა იმაზე თანხმდებით, რომ აი ესეთ სიტუაციებში მნიშვნელოვანია დროულად სასწრაფო დახმარების გამოძახება, მაგრამ უნდა ვიცოდეთ მანამდე ჩვენ როგორ არ დავამდგიმოთ სიტუაცია. და რას ვაკეთებთ ამისთვის დღე? ამისათვის ნუ გააჩნიათ ხადია ხო რა მდგომარეობა, მაგრამ ყველა ადამიანს უნდა ახსოვდეს, რომ პირველი სასიცოცხლო მნიშვნელობის პრობლემა არის თუ ადამიანს აქვს სუნთქვის პრობლემა ან დაუშვათ სისხლდენა ჭრილობის შედეგად, ხო? აქედან გამომდინარე, უნდა გვახსოვდეს, რომ თუ უცებ ადამიანი ცუდად გახდა, შეძლებს აგარად უნდა შევეცადოთ, შევაფასოთ, არის თუ არა ეს დაშავებული გონზე, პასუხობს თუ არა მარტივ კითხვებს და სუნთქავს თუ არა. ხარია რადიოთ, ეხა აი როგორ უნდა შევამოწმოთ, ამას ვერ ვახერხებთ, მაგრამ უბრალოდ მივაქციოთ ყურადღება, ადამიანი პასუხობს თუ არა შეკითხვებს და სუნთქავს თუ არა. და თუ შეგვიძლია შევამოწმოთ ორი. ორას თუ სიხდენა ვახსენეთ და მნიშვნელოვანია ყველა ადამიანმა ერთი ძალიან მარტივი მომენტი მაინც დაიმახსოვროს, რომ თუ ხედავთ, რომ დაშავებულს აქვს მოზდის სისხლი, დაუშვათ ხელიდან, ზემო კიდურიდან, საიდანაც მოდის სისხლი, ჭრილობაზე ძლიერად დააჭიროს ხელი და სასურველია, ნუ შიშველი ხელით არ შეეხოს სისხლს, თუნდაც რაიმე ნაჭერი გამოიყენოს და დაადოს აი უშუალოდ ჭრილობაზე და ანუ შეაჩეროს სისხლენა, რაც დამერწმუნებს დიდი ალბათობით დაგვეხმარება, რომ შევინარჩუნოთ დაზარალებული სიცოცხლე, სანამ მოვა სასწრაფო დახმარება, რა თქმა უნდა. თქვათ განვიხილოთ მოწერის სისხლდენა ცხვირიდან ასევე. კი ბატონო, ესეც საკმაოდ ხშირი შემთხვევაა ხოლმე. მართალია, თქვა ცხვირიდან სისხლდენა თუ არ არის გამოწვეული რაიმე ძლიერი ტრავმით, დაუშვათ, არ არის იმდენად სიცოცხლისთვის საშიში, თუმცა ესეც შეიძლება იყოს სხვადასხვანაირი, მაგრამ მთავარია ჩვენმა მსმენელებმა დაიმახსოვროს ცელებული თავის უკან გადაწევა, ხო ალბათ გვხდება ცხვირიდან სისხლდენის დროს ადამიანის მოსვენებით მდგომარეობაში მოთავსება და თავის წინ ამოწევა და არა უკან. ანუ შეიძლება რომ დავაწვინოთ ამ დროს და ეს არის ყველაზე პარი, თავი გადმოაწევინ წინ და მეორე უკვე შეიძლება ცხვირზე ერთი ორი თითის მოჭერა, ცივის მოთავსება და თქვათ აი ამ გზით სასტრაფოს დაუდება. რაც შეიძლება დროულად შეწყდეს სისხლდენა. თქვენ ახსენეთ თქვათ თავის უკან გადაწევის დროს დაყლაპოს ადამიანმა ის სისხლი ან არ გამოიწვიოს სასუნთქვებში გადაცდენა, ხო, აი ამ სისხლით. ამიტომ მნიშვნელოვანია თავი გადმოაწევინ წინ ადამიანს, რომელსაც ცხვირიდან სისხლდენა აქვს. თქვენ ახსენეთ, რომ ნებისმიერ დროს შეიძლება დადგეს პირველი დახმარების აღმოჩენის საჭიროება და ეს თქვათ სხვადასხვა შემთხვევა რომ განვიხილოთ, მაგალითად, როდესაც არის ჭრილობაში უცხო სხეული, ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ თქვათ? კი ბატონო, კარგი შეკითხვა. თუ ჭრილობაში არის უცხო სხეული, უბრალოდ აი რომ გავარჩიოთ, ხო, შეიძლება გეკითხები ხიჭვი თუ რა თქმა უნდა. დიახ.
რომელმაც გამოიწვია ეს ტრიობა, თუნდაც მინის ნამსხვრევი. ამ შემთხვევაში არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოვიღოთ უცხოსხეული, უფრო მეტიც ვეცადოთ, რომ გამძრევლად დავაფიქსიროთ ისე, რომ ანუ უცხოსხეულის ამოღებამ არ გამოიწვიოს უფრო ძლიერი სისხლდენა, ინფექციის შეღწევა. და სხვა გართულებები. და სხვა გეთებთან. როგორ უნდა დავაფიქსიროთ? ისევე როგორც ვიპოვეთ, არ ვიღებთ უცხოსხეულს ტრიობიდან. ველოდებით ასტრაფოს. აუცილებლად ველოდებით სასწრაფო დახმარებას. არის შემთხვევები, როდესაც დაუშვათ არ უნდა ასე ვთქვათ მოვაცდინოთ სასწრაფო, მაგრამ ეს ისეთი შემთხვევებია, როდესაც აუცილებლად პირველ რიგში უნდა დავრეკოთ სასწრაფოში 112-ში და დავველოდოთ სპეციალისტების მოსვლას, მაგრამ ისევ და ისევ ძალიან მნიშვნელოვანია მათ მოსვლამდე ჩვენ ეს თუნდაც მარტივი მითითებები დავიცვათ და შევასრულოთ. ვერ დავველოდებით სასწრაფოს მოსვლას, თუ ხედავთ, რომ ადამიანს გადასცდა რაიმე. როგორ ვიქცევით ამ დროს? რამდენიმე ვთქვათ მარტივი რჩევა ხოლმე ამ დროს ზურგზე დაარტყი, ან რაღაცა მუცელზე მოუჭერე, ან ვთქვათ რომელია მართებული, როგორ ვიქცევით ამ დროს? კი ბატონო, გითანხმებით, ანუ სასურგზეში უცხოსხეულის გადაცდენ, იგი მოხრჩობა სასაწოდახით, თითოსხმის ერთ-ერთი ძალიან საშიში მოვლენაა. ამისათვის პირველ რიგში რასაც ვაკეთებთ ადამიანს, ვისაც გადაცდა, ხო, ვურჩევთ, რომ ახველოს, გააგრძელოს, ხო, ანუ ეს ბუნებრივი ფიზიოლოგიური სია და ამ დროს არავითარ შემთხვევაში არ უნდა მივაწოდოთ წყალიან საკვები, მხოლოდ ურჩიოთ, რომ გააგრძელოს ხვევა, დავამშვიდოთ, დავატყნაროთ და შემდგომ თუ ეს არ შველით, შემდეგი ეტაპია უკვე ზურგში ბეჭებს შორის ძლიერი დარტყმა. მაგრამ ისევ და ისევ ცოტა რთულია ახლა ესე თეორიულად ახსნა ზუსტად სად და როგორ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, მურჩიოთ, რომ გააგრძელოს ხოლმე, რომ იქნებ თვითონ ამოიღოს ეს გადაცდენილი საკვები, იქნება თუ თქვა რაიმე. ნათიკო, განსაკუთრებით. განსაკუთრებით. და ასევე ბავშვებში განსაკუთრებით არის პრობლემა სხვადასხვა უცხო. კი ბატონო. განსაკუთრებით ბავშვებში არის ხოლმე პრობლემა სხვადასხვა ნივთის გადაყლაპოსთან დაკავშირებით. როგორ ვიქცევით ამ დროს? მაგალითად, პირად მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ როდესაც ჩემი 9 თვის პატარა გადაყლაპა ელემენტი რამდენიმე ადამიანმა მირჩია, რომ მოდი დაელოდე ვთქვათ მონელებას და ამ შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ ელემენტერის განსაკუთრებით საშიში და სწორედ ამიტომ მინდა, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია. როგორ უნდა მოვიქცეთ ასეთ დროს? კი ბატონო, ძალიან ხშირია გეთანხმებით ბავშვებში, ჩვენ უბრალოდ უნდა გავარჩიოთ, ვთქვათ, გადაყვაპვა გადაცდენისგან. თუ ბავშვი გადაყვაპა და ანუ ეს თუ თქვას არ შლის ხელს, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს იმდენი დრო, რომ თუნდაც თვითონ მივიყვანოთ უახლოეს სალათყოფომდე. მაგრამ თუ გადასცა სასუნთქებში და ისწანო ეს უცხოსხეული თუ საკვები ვერ აღმოჩნდა საკვაპავში, მაშინ უკვე ბავშვს ეწყება სუნთქვის გაძნელება, ხველა გახშირებული, ეცლება კანისფერი და ამ დროს უკვე უნდა მივხვდეთ, რომ ეს უცხოსხეული აღმოჩნდა სასუნთქებში, რაც სიცოცხლისთვის ძალიან საშიშია და ამ დროს სწორედ რადგან წეღამის საუბრეთ, ისე უნდა მოიქცეთ. მაგრამ დანარჩენ შემთხვევაში თუ ნახეთ, რომ სუნთქვის პრობლემა ნებისმიერი რაიმე ნივთი, რა თქმა უნდა, ჯობია არ დაველოდოთ და მაშინვე რაც შეიძლება სწრაფად მივიყვანოთ ბავშვის სამედიცინო დაწესებულებაში, ან ისევ და ისევ დაველოდოთ სასწრაფოდ. უარია გვახსოვდეს, რომ არის მომენტები, როდესაც ჯობია სასწრაფოდ დაველოდოთ, მაგალითად დაუშვათ სხეულის დაზიანებების, ტრავმების დროს, მაგრამ არის შემთხვევა, თუ ბავშვმა რაღაც გადაყვაპა, სადაც შეგვიძლია ჩვენ თვითონაც დავიყვანოთ, ხო, იმიტომ რომ სიტყვაზე სუნთქვას არ ემუქრება. დროში ვარ ძალიან შეზღუდულები, აუცილებლად დაგითმობთ დროს. აი ეს არის ძირითადი განსხვავება, თორე ხა რა თქმა უნდა იმის დავოდება, რომ თვითონ მოხდება აი ამ უცხოსხეულის გამოდევნა, რა თქმა უნდა არ იქნება მართებული. ჯობია ყოველთვის დავასწროთ და ჩვენ თვითონ მივიყვანოთ ექიმთან და პროფესიონალთან. თუ შეიძლება მიიღონ შემდგომი გადაწყვეტილება. თუ შეიძლება, როგორ ვიქცევით დამწრობის დროს? ძალიან მოკლედ რომ გითხრათ და ასევე მიუხედავად იმისა, რომ აღარ ცხელა და აგრილდა, ამ წერის ნაკბენი არის ძალიან, თქვათ, პრობლემური თემაც და მძიმე ალერგიული რეაქცია, ძალიან მოკლედ გვირჩიეთ და აუცილებლად სხვა დროს განვაგრძობთ თქვენთან საუბარს კიდევ. კი
კი ბატონო, რაც შეეხება დამწრობას, დამწრობის დროსაც ძალიან მნიშვნელოვანია ხა თქვენ რომ ეს შეკითხვა დამისვით, იმიტომ რომ ბევრი ასე ვთქვათ არამართებული მიდგომა ჯერ კიდევ შემორჩენილი, მაგრამ ჩვენ დავიმახსოვროთ რომ თუ ეს არის თერმული დამწრობა, იგივე ცხელი წყლით, ცხელი სითხემ, კიდევ ვიცით რომ დამწრობა სხვადასხვანაირია, ხო? ძირითადად ჩვენ დამწრობის დროს პირველი დახმარება არის გაგრილება აი ამ დამწვარი ნაწილით, გაგრილება გამდინარე წყლით, ოღონ არა ძალიან სივი და არა ყინულოვანი წყლით, არამედ გამდინარე ჩვეულებრივი ოთახის ტემპერატურის წყლით, მანამ სანამ არ შემცირდება ტკივილი და წვის შეგრძნება. ამის შემდეგ უკვე შეიძლება ნახვევის დადება და დატენიანება. სხვადასხვა მალამოსწასმა და ზეთი და ასე შემდეგ გაგრილება და დამწვარი უბნის. რაც შეეხება მწერის ნაკბენს, მართალიხად აქ ყველაზე დიდი პრობლემა არის ხოლმე სწორედ ალერგიული რეაქციები. ამიტომ უნდა პირველ რიგში დავიცვათ თავი, თუ თქვათ ისეთ გარემოში ვართ, სადაც ბევრია ეს მწერები, უფრო დახურული ტანის სამოსი ვატაროთ და ასე შემდეგ, მაგრამ თუ ეს არ იმუშავებს და მაინც გვიკვინა მწერმა, ამ შემთხვევაში უნდა ვეცადოთ, რომ ეს ნესტარი დროულად ამოვიღოთ, მაგრამ ისე, რომ რაღაცა ძალიან უხეშად არ დავაზიანოთ, ასე ვთქვათ, კანი და ამის შემდეგ უნდა დავაკვირდეთ, რომ არ განვითარდეს ალერგიული რეაქცია, თუ დაიწყო კანზე შეშუპება, ან დაუშვათ ადამიანს დაეწყო სუნთქვის გაძნელება, კანის ცერცვილება, უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს თუმცა უმეტეს ერთვის წერის კბენას. ამ შემთხვევაში რაც შეიძლება სწრაფად უნდა მივიყვანოთ სამედიცინო დაწესებულებაში, ან გამოვიძახოთ ისევ და ისევ სასწრაფო დახმარება, იმიტომ რომ ყველაზე ანტიჰისტამინი შეიძლება მივცეთ. კი ბატონო, და დავასრულოთ. ანტიჰისტამინი შეიძლება მივცეთ ამ დროს, გავრცელებული სხვადასხვა ძლიერია. ბატონო, ანტიჰისტამინი შეიძლება მივცეთ ამ დროს. საქმე რა შეა, იცით, ეხა ვთქვათ, მშობელმა შეიძლება მიიღოს გადაწყვეტილება, რომ თავის შულს მისდეს, ან ოჯახის წევრმა, კი ბატონო, რომ პიროვნება ამ დროს იღებს ხოლმე გასაგებია, მაგრამ კი ბატონო, ანუ ჩვენი იგივე კანონმდებლობიდან გამომდინარე, უცხო ადამიანს უღრმესი მადლობა, უღრმესი მადლობა, რეკომენდირებული ჯობია ყოველთვის თავი შევიკავოთ და სპეციალისტების გამოჩენას, მაგრამ ზოგადად რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა. დღეს ერთხელ შეკითხობ საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების პირველი დახმარების პროექტის კოორდინატორი თეიკო ჩიკვილაძე პასუხობდა. მადლობა რომ გესმით. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ნინი ხოგაშვილთან ერთად.